კინგსელებო, მოგესალმებით და გილოცავთ კინგსის ინგლისური ენის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას. გთავაზობთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. განვიხილოთ მესამე კლასი. ტესტის ჯამური ქულაა 100. ტესტი შედგება 6 სავარჯიშოსა და ერთი ბონუს საკითხისგან. პირველ დავალებაში მოცემულია ილუსტრაციები. მონაწილემ ჩამოთვლილთაგან უნდა აირჩიოს სიტყვა, რომელიც შეესაბამება სურათზე გამოსახულ მოქმედებას. Match the words with the pictures. What are they doing? A. Surfing. B. Driving. C. Skating. ეს სავარჯიშო 10 საკითხისგან შედგება და 20 ქულიანია. მეორე დავალებაში მოსწავლემ უნდა განსაზღვროს ჩამოთვლილთაგან რომელია მოცემული სიტყვის სწორი მრავლობითი ფორმა. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და მასში ხუთი საკითხია. მესამე დავალება სიტყვების ინგლისურად თარგმნას ეხება. Match A, B or C with the Georgian translation. მოცემულია ლამაზი ყვავილი. A. A grey flower. B. A beautiful flower. C. A red flower. ეს დავალებაც ხუთი საკითხისგან შედგება და 10 ქულიანია. მეოთხე დავალებაში მოსწავლემ უნდა დაალაგოს სიტყვები სწორი წინადადებების შესადგენად. Match the words to make a correct sentence. I like reading books. ეს სავარჯიშო 15 ქულიანია და ხუთი საკითხისგან შედგება. მეხუთე დავალებაში მონაწილემ უნდა წაიკითხოს ტექსტი და მას სწორი პასუხი შეუსაბამოს. Read the text and choose the best answer. Sugar is A. Bad, B. Round, C. Sweet. სავარჯიშო ხუთ საკითხს მოიცავს და 15 ქულიანია. მეექვსე სავარჯიშო წინადადებების შევსებას ეხება. Choose the correct answer. Name is Giorgi. A. Me. B. I. C. My. ეს სავარჯიშო 30 ქულიანია და მასში 10 საკითხია. რაც შეეხება ტესტის ბონუს დავალებას, ის ხუთი საკითხისგან შედგება და 15 ქულიანია. ბონუს სავარჯიშო სიტყვათა მართწერას ეხება. კინგსი ყველა მონაწილეს გისურვებთ წარმატებას.